საქართველოს ტერიტორიის თითქმის 45% თქით არის დაფარული. ქვეყნის გეოგრაფიდან გამომდინარე, ის უმეტესად ფერდობებზეა გადანაწილებული და სხვადასხვა სახეობის ხის კორომებს მოიცავს. საერთო ფართობით საქართველოში ტყეებს თითქმის 2.700.000 ჰექტარი უკავია. ქვეყნის ამ უნიკალურ საგანძურს კი ტყის 478 მცველი და 110 მეტყევე ყოველდღიურად იცავს. მეტყევის პროფესიული დღე საქართველოში გუშინ 10 ოქტომბერს აღინიშნა. ნახეთ გიორგი იდუკაშვილისა და გიორგი კიკვაძის რეპორტაჟი. Zari Berejiani, 72 წლის, მეცნიერებათა დოქტორი, საქართველოს დამსახურებული მეტყევე. Თითქმის 50 წელია, რაც ლუგზარ ბერეჟიანი საქართველოს ტერიტორიაზე არსებული ტყეების მოვლითა და აღრიცხვით არის დაკავებული. მისი თქმით, მეტყევის პროფესია ერთდროულად ძალიან რთული, საპასუხისმგებლო და საინტერესოა. ბუნების სიყვარული კი ის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიზეზია, რატომაც ეს პროფესია აირჩია. Ამბობს, რომ მეტყევის პროფესიით მან საქართველოს აღმოჩენა სხვა კუთხით შეძლო. მას ასევე ქვეყნისთვის არაერთ მნიშვნელოვან პროექტში აქვს მიღებული მონაწილეობა, რომელსაც არსებული ბუნების გადასარჩენად მნიშვნელოვანი ფუნქცია ჰქონდა. Სწორედ პროფესიისთვის გაწეული საქმიანობისთვის მეტყევის დღისადმი მიძღვნილ ღონის ზებაზე მას სპეციალური ჯილდო გადაეცა. 1974 წლიდან ვარ სატყეო სექტორში. თავიდან მუშაობდი სამთო მეტყეობის ინსტიტუტში და ბოტანიკის ინსტიტუტში. დღეის მდგომარეობით მუშაობ სახელმწიფო ტყის მოინა ფართობების ამორიცხვაზე, მუშაობ ახალგაზრდებთან ერთად. აი, განსაკუთრებით მისაღებია ეს გარემოება, რომ ახალგაზრდობა ადრე ნაკლებად იყო დაინტერესებული ტყით და დღეს ამოვიდა ახალგაზრდობის დიდი რაოდენობით. Ახალგაზრდობა და ერთი მომენტია ჩემი თაობა, მე ახლა ვარ 72 წლის, ახალგაზრდებთან როცა მუშაობ, ახალგაზრდულ აზროვნებას იგებ. იქ შემთხვევაში თუ ვერ გაიგი ახალგაზრდული აზროვნება, ჯობია წახვიდებ. ლუგზარ ბერეჟიანი გვიყვება, რომ მნიშვნელოვანია ახალგაზრდებთან მუშაობა და მათთვის საკუთარი გამოცდილების გაზიარება. მარიამ ალიმბარაშვილი ეროვნულ სატყეო სააგენტოში ერთ-ერთი ახალი მეტყევია. მარიამისთვის მეტყევის პროფესია საინტერესო საქმიანობაა. მისი თქმით, ერთ პროფესიაში ძალიან ბევრი საინტერესო საქმის კეთების საშუალება ეძლევა და ყოველი ახალი დღე ახალი გამოწვევებით არის სავსე. მეტყევის პროფესიის მქონე ყველა ადამიანი იაზრებს, რომ მათი საქმიანობა მომავლისთვის კეთდება და მათი გაწეული შრომა საომავლოდ გამოიღებს შედეგს. Profesia მეტყევე ნიშნავს იმუშაო როგორც ველზე, ასევე საოფისე საქმეც აქტიურად აკეთო. შესაბამისად, მეტად უფრო საინტერესოა და ნაკლებად რუტინული სამსახურია, როდესაც გიწევს უშუალოდ ველზე მუშაობაც, ბუნებაში, გარე სივრცეში მუშაობა და ასევე გონებრივი მუშაობა, ასე რომ ვთქვათ. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რამდენად შეესაბამება და ფეხს უწყობს შენი პროფესია თანამედროვეობას. არ არის მარტივი იყო ტაქსატორი, იყო მეტყევე, იმიტომ რომ ყოველდღურად ჩვენ გვიწევს უზარმაზარ და უამრავ დაბრკოლებთან წინააღმდეგობის გაწვა. თუნდაც ავიღოთ მეტეოროლოგიური პირობები, იმიტომ რომ ჩვენთვის ზამთარი, ზაფხული, წვიმა, ქარი მნიშვნელობა არ აქვს, უნდა ვიმუშაოთ. ჩვენს მიერ შესრულებული სამუშაო ათობით წლის მანძილზე გრძელდება და ეს არ არის ისეთი ღონისძიებების ერთობლიობა, რომელსაც შედეგს დღესვე ვნახავთ ან ხვალ ვნახავთ. ამიტომ, როდესაც ამ პროფესიას ირჩევ, როდესაც ამ მიმართულებას ირჩევ, უნდა იცოდე, რომ შენს მიერ შესრულებული ნებისმიერი სამუშაო, თუნდაც ხეები აი რომ დავრგოთ და გავაშენოთ სადმე ტერიტორია, ამის შედეგს, რეალურ შედეგს ვნახავთ 50-70 წლის შემდეგ. ეროვნული სატყეო სამსახური უკვე რამდენიმე წელია, რაც მეტყევის პროფესიის პოპულარიზაციის მიზნით არაერთ პროექტს ახორციელებს. გიორგი თხელაძის თქმით, სააგენტო მსურველებს სხვადასხვა გადამზადების პროგრამას თავაზობს. მისი თქმით, ყოველდღიურად მეტყევის პროფესიაზე მიმართვიანობა იზრდება. სააგენტო კი მსურველებს ამზადებს იმ სირთულეებისთვის, რაც საომავლოდ უკვე პრაქტიკაში შეხვდებათ. დაიწყეთ ამის პოპულარიზაცია და 2019 წლიდან დავიწყეთ ახალგაზრდა სპეციალისტთა ტყის ტაქსაციაში გადამზადება, ვინაიდან პროფესია, ასე ვთქვათ, მეტყევეობის დარგში განროგანმოვა ზოგადად და იყოს ტაქსატორი, ძალიან ცოტა იყო ასეთი ადამიანი, ანიყვნენ ძირითადად ხანდაზმულები. 2019 წლიდან დღემდე ჩვენ გადავამზადეთ ძალიან ბევრი ახალგაზრდა სპეციალისტი, რამდენიმე ათეული სპეციალისტი, რომელიც დავასაქმეთ კიდევაც და ამ ყველაფერმა გამოიწვია ის, რომ ახალგაზრდებში ბევრად უფრო პოპულარული გახდა პროფესია მეტყევე. 2024 წელს გადამზადდა და სერტიფიკატი მიიღო 15 ახალგაზრდა სპეციალისტმა სატყეო ტაქსაციის მიმართულებით. ეს ადამიანები დასაქმებულებიან სხვადასხვა კერძო კომპანიებში,
ასევე დასაქმდნენ სახელმწიფო უწყობაში თანგან ეროვნულ სატყეოს აგენტოში დასაქმებული ჩვენს მიერ გადამზადებული ტაქსატორები, რომლებიც მუშაობენ როგორც ცენტრალურ აპარატში, ისევე ტერიტორიულ სატყეოს სამსახურში. ეროვნულმა სააგენტომ 2023-84 წლებში 200,000 ჰექტარზე განახორციელა ტყის აღრიცხვის პროცესი. ირაკლის სივსივაძის თქმით, ამ ეტაპზე აღრიცხული ტყეებიდან მიღებული მონაცემების დამუშავება მიმდინარეობს. მისი განმარტებით სააგენტომ მომავალი 10 წლის ტყის მართვის გეგმა შეიმუშავებს. ამ ეტაპზე მიმდინარეობს ველზე მოპოვებული ინფორმაციის დამუშავება, რომლის დასრულების შემდგომ შემუშავდება მომავალი 10 წლიანი პერიოდისთვის ტყის მართვის გეგმა, სადაც დეტალურად იქნება წარმოდგენილი დაპროექტებული ყველა სატყეო სამეურნეო ღონისძიება, მათ შორის ტყის მოვლის ღონისძიებები, ტყის აღდგენის ღონისძიებები, სანიტარული ჭრები, ხანძარსაწინააღმდეგო ღონისძიებები და სხვა. საქართველოს ტერიტორიის 45% ტყითაა დაფარული. ამ უნიკალური ბუნებრივი სიმდიდრის დაცვისა და შენარჩუნებისთვის ყოველდღიურად 478 ტყის მცველი და 110 მეტყევი დაუღალავად შრომობს. მათთვის მთავარი გამოწვევაა შეინარჩუნონ მიღწეული, გაუმკლავდნენ სირთულებს და რაც ყველაზე მთავარია, გაზარდონ განვითარების მასშტაბები.